ჩემი გადაცემის სტუმარია ყველაზე აქტუალური ადამიანი ცხელ სეზონზე. დამწვრობის ცენტრის დირექტორი გუგა ქაშიბაძე, აპლოდისმენტებით შემეგებო. მოგესალმებით, ბატონო გუგა. მოგესალმებით. დიდი მადლობა. დირექტორი, რომ მოგზავდით. მოწვევისათვის. როგორ ხართ? ძალიან კარგად. ბევრს გონია რომ მარტო ზაფხულობით მუშაობ ხოლმე. ზამთარში როგორც დაწძინავს ხოლმე, მაგრამ უფრო აქტიური პერიოდი ზამთარშიც გვაქვს ხოლმე, მაგრამ უფრო მართლა უფრო აქტიურია ზამთარში. დატვირთვა უფრო მეტი გვაქვს. ზამთარში? ვა. არა და ჩვენ ზაფხულის დადგომას თქვენი განცხადებებიდან ვიგებთ სხვა თაზეებს, თორე ისე არ ვიცით როდის დგება. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ლეგვის ნახარში 10 წლის იუბილე. და აღარასდროს აღარ მომელოცოს ესეც მინდა გითხრათ. 10 წელი შესულდა შარშან, წელს არის მე-11. აა მე-11 წელში გადავედით უკვე. ძალიან დიდი იმედი გონდა მთელ დამწრობისეც. ფსონებიც კი იდებოდა, წელს გვექნებოდა თუ არა შემთხვევა. არა შაშანაც ესეთ იმედი ქონდა. და შაშანაციაც. ყოველთვის ერთეგვე მეორდება სამწუხაროდ. კი ბატონო, გასაგებია. მაყურებელს აქვე ვეტყვი, ცოტა ხანი თავი შეიკავეთ ლეგვის ნახარშისგან, იმიტომ რომ ერთ ნახევარი საათი ბატონ გუგას არცალია, ჩემთან არის თუმრად და თუ რამეა მერე ნახევარი საათის შემდგომ რომ მოასწროს ადამიანმა რეაგირება. გამახსენდა პაციენტი, რომელიც ფსეზე დამწვრობა ქონდა, საკმაოდ სერიოზული და ბოლომდე გაკვირვებული იყო, რომ ლეგვი არ წამისვია, რატო დაიწვია. მერე უხსენით, რომ ლეგვის გარეშეც შეიძლება მოახერხო. კი ბატონო. საინტერესო სტატუსი გეწერათ Facebook-ზე, ესე საქართველოს არა მარტო ვაზის, არამედ ლეგვის ქვეყანაც ყოფილაო. რა სიტყვით? ექსპორტზეც ხომ არ გაუშვოთ ყურძენივით ლეგვი? ბავშვობაში ძალიან მიყვარდა ლეგვი, ხილათაც მიყვარდა, ჩიგატაც მიყვარდა, მაგრამ რა ვიცი, არც მე არც ჩემი ოჯახის წევრებს ფაქტობრივად გახეთოთ აღარ მინდა. ლეგვისკენ საერთოდ აღარ იქნებ, ხო? აი რა ვიცი, როგორია? ო დავინახავთ ჯვარი აკაურობა. ამჯერ ვაკაკუნებს. სხვა ქვეყნებში თუ არის ლეგვის ნახარშის შემთხვევები? არც გამიგია, არც წამეკითხავს და პრინციპში ვერც ვეკითხები ვერავის, იმიტომ რომ შემდეგი კითხვა, რატომ უნდა გამოიყენოს ახალგაზრდა ადამიანმა, რატომ უნდა მოხარშოს, რატომ უნდა წაისვას და ნართული ასახსნელი იქნება, უბრალოდ ჩუმად ვათვალიერებს ამებს გავსი ხო არ არის რა. ყარ იმიტომ მაინტერესებს ვარ თუ არა ლეგვის ნახარშის სამშობლო საბოლოოდ საქართველო, ეგრო გავარკვიოთ. არც არსად, აი სომხეთშიც კი არ გამიგია რომ ჩვენთანაც გავსი ხო შემთხვევები ყოფილა. ეს არის სუფთა ქართული ტრადიცია. ანუ ჩვენი ტრადიცია. მე ბევრ ტრადიციას 11 წელი ესე აძლევთ ვერ გავწერია, არის რაღაც ტრადიციები, რომელიც თქვა 2-3 წელში მიგავიწყდება. სამწუხაროდ ბატონო გუგა, მე გონებ ერთი 20-30 წლის შემდეგ ტრადიციების სადღეგრძელოს რომ დალევენ, ერთ-ერთი ეგეც იქნება, რომ აი ჩვენ ტრადიციებს ლეგვის ნახარშიდან დაწყებულ და მას ტრადიციას მე რე იქ დედმამიშვილებს ამაშიც გაურევენ და სამწუხაროდ, იმიტომ რომ ყოველ წელს იჩენს თავს ეს უცნაურო. ხო, შემთხვევის რაოდენობა კლებულობს აბედნიეროთ, მაგრამ მაინც ნუ ფაქტები მაინც არის. ფაქტები მაინც არის. თანამედროვე ისტორია ალბათ დაიწერება ესე რომ აღამახმათხანმა გადაწვა საქართველოს და შემდეგ ლეგვის ნახარშმაო, რაღაცა ეგეთი. ხო შეიძლება ეგეთიც მოხდეს. როგორც ვახტანგ გორგასალმა ეგ ხოხობი რო ჩავარდა და მოიხარშა და დამწრობა მიიღო, აი როგორც ეს ლეგენდა არის, ალბათ რაღაც მსგავსი იქნება. ლეგვის დამწრობის ისეთი შემთხვევა თუ გქონიათ, რომ აი როცა ერთი და იგივე პაციენტი იყო სხვადასხვა წლის განმავლობაში, აი სხვადასხვა წელს უბრალოდ. არა, არ ქონია, უბრალოდ ქონდა შემთხვევა, როცა თქვათ მეუღლეები ყოფილან, ქალბატონმა წაისვა ლეგვის ნახარში და ჩვენი ყოფილი პაციენტი იყო და რამოდენიმე წლის მერე მისი მეუღლე ჩვეულებრივი ელექტროხერხით ჭრიდა ლეგვს, იმ ლეგვს, საიდანაც ფოთლები დაკრიშა და აი ნახერხისაგან დამწვრობა წუთი. მაგრამ ის ლეგვისგან გამოწეული იყო, მაინც ხე იყო, ხე ჭრიდა, მაგრამ აი ფაქტურად ხე მოჭრეს. თუ ყოლეთ ისეთ პაციენტი, რომელსაც უკითხავს ლეგვის ნახარშის კურნალობის შემდეგ ლეგვის კარგი ალტერნატივა რომელი ხილიაო? შენ ხილე მე ბაღესას კითხულობ ხო არა? ეგეც შეთხოვარ ქონია. არ ყოფილა. დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი უცნაური ისტორია იქნება აი პაციენტებთან დაკავშირებით. სალამ დავიწყებდით გადაცემას, ერთ ძალიან კარგი ამბავი მომიყევით, მინდა გაგახსენოთ, როდესაც თქვენთან იყო პაციენტი, რომელსაც კითხეთ სასმელთან დაკავშირებით და პასუხი იყო ძალიან საინტერესო და სახალის. ხანდახან მნიშვნელოვანი კითხვა ოპერაციის წინ, როცა პაციენტს ეკითხები, მეცხოთ საქართველოსში ალკოჰოლთან როგორ დამოკიდებულებია. უკვე ეტყობოდნენ გარკვეული ნიშნებით, რომ მოყვარული იყო ეს ადამიანი ალკოჰოლის.
კითხე ბატონო გიორგი, თქვენობით თუ შენობით ხართ მეთქი, ახალ თამეთქი და შეჩამოთი გუგა. ძალიან ახლოსი. ნათესავები იყვნენ. ძალიან ახლოსი. რა უფრო ძვირიჯდება? ბათუმში დასვენება თუ ლეღვის ნახარშით გარუჯვა და მერე თქვენთან მკურნალობა? დაახლოებით ერთი ფასები აქვს. დაახლოებით ერთი ფასი. სხვათაშორის ბევრი სადაზღვაო კომპანია მზით დამწვრობას და საერთოდ ლეღვის მოთლებით დამწვრობას ბუნებრივი არაფინანსებს. ეს არ არის უბედური შემთხვევა. არა ხო, ეს არის თვითნებურად, რომ იცი შეიძლება რომ დაგემართოს და მიყენებული ზიარი. საქართველოში ლეღვის ნახარშით დამწვარი უფრო მეტი ადამიანია თუ ბაბის და თათას ტრფობით დამწვარი? რა თქმა უნდა მეორე. ბაბის და თათას ტრფობით დამწვარი უფრო მეტი ბიჭებში და გოგონებში ალბათ ლეღვის ნახარშით. არც დავფიქრებული. შევეშოთ ცოტა ხნით ლეღვის ნახარშს, ბატონო გუგა, დამწვრობის. თვითონ არ მეშვება. თვითონ არ გეშვებათ, ხო, მაგრამ ჩვენ შევეშვა. დამწრობის ცენტრში სიყვარულით დამწრობის სამკურნალოდ თუ მოსულა? არა, სიყვარულით დამწრობის არა, მაგრამ ოჯახები შექმნილა. ოჯახები შექმნილა დამწრობის ცენტრში, როგორ? აი, რა რა პაციენტებს შორის. პაციენტებს შორის. ოფლა მედასა და პაციენტ შორის. თამადა ყოფილხართ ეგეთ ქორწილში? არა. თამადა არ ყოფილვარ. თამადა საერთოდ იშვიათად ვარ ხოლმე. ბევრს გონია რომ ახან უაშევება გავუჩვენო. კარგად თამადობ, ძალიან კარგად ვღერი ვარ, კარგად ცეკვავ და ყოფილა რომ სუფრაზე მეორე ხმა მომაშველი რაღაცა. არა. თუმცა ჩემთან გადაცემაში ყოფილა ორივე შემთხვევა რომ გიმღერიათ კიდევაც, არაჩვეულებრივად გიხუმრიათ და დღესაც ხუმრობთ. ასე რომ ამ თამადობა შემდეგ სტუმრობაზე გავშალოთ სუფრაზე. თემ ჩემი ნიჭი აი ერთ სიმღერაში მოვაქციე. რაც გავიმეორე. იმ ხალხს თუ შველით, ვისაც აი ცოლები ხშირად ეუბნებიან, შენ დალია ცეცხლიდანავთი. სხვათა შორის წყეულა ესე გიხუმრობა ხუმრობაში, მაგრამ გარკვეული ენერგია მაინც აქვს. მაგალითად, ესე მგონია, ყოველში ესე გძლობ მე, მაგალითად ჩვენთან საოპერაციოში აგძლულია ხმამაღალი საუბარი, ყვირილი, ბილსიტყვაობა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჭრილობას ეს ყველაფერი უარყოფით ენერგია ისმის. აჰა, კი ბატონო, ანუ ყველგან აურა რა თქმა უნდა მოქმედებს ნებისმიერ საგანს. ღამის პირველი საათია, სატელეფონო ზარია, გამარჯობათ, გამარჯობათ. მე გოჩას დედა ვარო. სასი ამონდა მომეთ ხალ ბატონო, აბა გოჩა, გამახსენეთ. აი ხვალ რო უკეთებთ ოპერაციასო. დიახ, მეთქი, ნუ გამახსენდა პაციენტი, მე ორ დღეს ოპერაციას უკეთებდი. კი გამიკვირდა ღამის პირველ საათზე, ეთქობა მეთქი, ან რაღაცა სამეცნიერო პრობლემები აქვს. თქვენი დაბადების წელი და თარიღი მაინტერესებს. ნუ მოვთქე ალბათ ასაკი აინტერესებს ქალბატონს, იმიტომ რომ დამწყები ქირურგი ვარ და უთხარი საათიც მინდაო ძალიან. კი გამიკვირდა ხა საათი უნდა უკვე ვეღარ მივხვდი ვერაფერს ხა იმასაც მივხვდი რომ დეჩემ ღამის პირველ საათზე არ უნდა გავაღვიძო, არ მოვკითხო რომელ საათზე გამოჩინე ნანა. ნუ ღამის 2 საათი მეთქი რა თქმა უნდა ჩემ ფანტაზიით არც დაფიქრებულ ვარ. აგერ ვგზივარო ბატონ ცაგარელთანო და თქვენ და გოჩასო ხვალო პოზიტიური დღე არ გაქვთო. უცებ მინდა თქმა რომ რაც აგარელი კაცი ქირურგი ვარ, მე რა რომ დამწყები ქირურგი ვარ, ჩემი თავის იმედი მაქვს ოპერაციონა გავაკეთო, მაგრამ გუმანით გძნობ რომ რაღაცა რომ გაგირთულდეს გუგა, ხო გეტყვის ეს ქალბატონი გოჩას დედა რომ გეუბნებოდა? გუგა ექიმო, გეუბნებოდა ცაგარელი რომ რაღაცა ისე არწო? მეთქი მაქსფეროში მეთქი სულ სამი ადამიანი შევა, ერთ-ერთი პირველი არის ბატონ მიხელი, მეთქი კითხეთ მეთქი როდის გვაქვს პოზიტიური? იქითა ხუჩაბაცო, იქითა ხუჩაბაც გავაკეთეთ და მართლა პოზიტიური დღე ქონდა, გოჩას ჯამთელად წავიდა და ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ყველაფერმა კარგად ჩაიარა. კი ბატონო. რომელი რუჯია საქართველოში ყველაზე მეტად გავრცელებული? ზღვის, მთის თუ ეგრეთ წოდებული ის ძღოლის? ძღოლის რუჯი რა თქმა უნდა. ძღოლის რუჯი. ეს კლავს ქვემოთ. ხო. არიან მე მინახიან, არიან ძღოლები, რომელიც თქვა შუშაზე ხელის ჩამოდებისთვის სპეციალური ხისგან არის გამოთლილი, ხომ თუ გაქვს შემჩნეული სამარშრუტო ძღოლებს აქვთ ხომ? რომ ხელი არ შეწუხდეს და მოსვენებული მდგომარეობაში ესე იყოს. და აქვთ ხოლმე მე დავწარე ეს. და მოუმართავ თქვენთან მსგავსი პრობლემა. არა, ესეთი შემთხვევა იყო, იმიტომ რომ პროფესიონალური ძღოლიო ცახა ნელა-ნელა ირუჯები და უკვე თქვა შეაოში გადადის. ეჩვევა უკვე. ესეთი არ არსებობს, თქვა გაზაფხულზე გაიხადეთ და თქვა 8 საათიანი რეისი. და არტი პირველად. დამწრობის ცენტრის დირექტორი ბზანდებით. წვადი თუ დაგიწვიათ შეწვისას? დაგიწვიათ? უფრო ხშირად დამწვია ვიდრე შემიწვია. მე თუ გიმკურნალია თი წვადისთვის. არა. ძალიან გემრიელად გამომდის, მაგრამ იშვიათად, მაგით ვამშვიდებ ხოლმე მეუღლეს, რომ
თვითონაც ძალიან გამზარეულია, რომ ჯობია იშვიათად გემრიელად გააკეთებით ხშირად და კი ბატონო. თქვენს დამწრობის ცენტრს, ბატონო გუგა, საკონტაქტო ნომერი მითითებული აქვს, მაგრამ როგორ ფიქრობ, დამწრობის ცენტრის ცხელი ხაზი ცოტა უხერხულად ხომარ ჟღერს რაღაცნაირია. დამწრობის ცენტრის ცხელი ხაზის ნომერია რაღაცა გრილი ხაზი დავარქვათ, ან სხვათაშორის სიგრილეც ჩვენი სფერო არის, მუყინვარცაც ჩვენ კურნალობთ, ამიტომ მარტო მაღალი ტემპერატურითა და დაბალი ტემპერატურითაც. ჰა, ანუ დაბალი ტემპერატურითაც შეიძლება ჩვენთან ხვდებიან პაციენტები, კი. მაშინ დამწრობის ცენტრის ხაზი. ხაზი. არ დავა კონკრეტოთ, არც ხელი ხაზი, არც ცივი ხაზი. ნელთბილი ოთახის ტემპერატურა. ნელთბილი ოთახის ტემპერატურის, კი ბატონო. პლასტიკური ქირურგი ბრძანდებით. დიახ. ჰობი გაქვთ თოჯინების გაკეთება. ესე იგი ადამიანი შეიძლება თოჯინას დაამსგავსოთ და თოჯინა ადამიანს. ხო? არის ეგეთი გამოცდილებაც. ყველა თოჯინა ლამაზი არ გამომდის. აი, არც ისე თუ ლამაზ თოჯინაზე გამახსენდა. ერთი კაცი არის ახლა მოსული. იძახის, რომ თქვენი დახმარება სჭირდება, რადგან დამწრობის ცენტრიდან ხართ და რა თქმა უნდა, თუ წინააღმდეგი არ იქნებით, შემოვა. ასე. ხო, შეგვიძლია. მომძადიგე ნაცოლე. დავუყოთ რომ შავი ვარ, დამწვარი ვარ მზისაგან, მე ცხომ ადამიანი ვარ და ჩენილი ღვთისაგან. როგორ ხართ ბატონო გუგა? თქვენ ძალიან ხშირი კლიენტი ვართ თქვენი. მოგესალმებათ ლეგვის ნახარში დამწვარი და ბაბის და დადას სილამაზი დაფუფკული ჩემი ჯობასია ბესაძე. აი ბატონო გუგა, მე რომელი ვარ, ხო იცი? ვეღარ მიცნობ, აკა მეთქი შეცვლილი ვარ მე. თქვენო კონდათ აქცია დამწრობის ცენტრში 5+1. მეექვსე რო უფასო იყო, ძალით რო დევიც, ეს ხარი. ე, მაგივარ ზუსტად მე. ლეგვის და რალამაზები ხარ, კაც. ოხტები მშვენიერები. ლეგვის ნახარზე რას გეტყვი? აგი და გუგა ბატონო, ას გადაეკიდე, შეკაიე. ოთახიშვილო, ლეგვის ნახარში არ ვარ და ლეგვის ნახარში. მე ვარ ოფიციალური დისტრიბუტორი, მაგის შემოვტანი. მე ვარ, მე რატო ქვია ლეგვის ნახარში? ვიდრე რომ მეგა მევიგონე, მე ხო ლეგვს მიძახია, ნუ მაშინ და მაგის დავდეს ლეგვის ნახარში. ხო. თავად უმიგიხე დამწრობა, ჯიმი. ვარა გიო, დამწრობა როგორ ამარა, ეხა ფინანსური პრობლემები მაქვს, პრობლემებში უფრო ვიწვევი ვიდრე ლეგვის ნახარში. სხვათაშორის გამახსენე ერთხელ მესამე ხარისხის დამწრობა მივიღე ბატონო გუგა, მაგრამ სულ არ მინერვიულია, იმიტომ რომ ერთადერთი ხარისხი იყო ჩემს ხორებაში. დაგდებოდა დამწრობა. ყველაზე მეტად აი რომელს გამოარჩევდი დამწრობებში? ო, ბოჰემური ცხოვრების მოყარული ვარ ოდიდგანვე და აქეთ ვარ, აქვე დიბიცაზე ვარ, ბაბი ბიძიკო, თქვენ ჯვარი წერია თქო. გოგო მოდის, გოგო ბატონო გუგა, ანგელოსი. ფეხები აშხვართული, სისფერი თვალები, ქრათმები. ახლაც მზარავს ბაბი ბიძია და არ ჩემს სილამაზეს რო შეხედე ესე რო ვარ წამოწული და არ გადამასხა ყავა. ერთადერთი ტკბილი დამწრობა იყო ჩემს ხორებაში, მე და ყოველ წელს იყოს მაგალითად. ჩიბი, ბოლოს როდის დაიწვი? ბოლოს იმედის ბუფეტში ვიყავით მე და გიორგობიანი თათა და მან დავიწვი. თათა სილამაზემ დაკი. თათა სილამაზემ კი არა, ბაბი შემასხა ყავა, მე შემოვხედე ბადარახანო. არაფერი ისეთი არ მოხდა. ახლა ვერ ვიკიდებ აქ ხეს დამწვარი ვარ, შეხედე მეცე. რატო რა მაწონი წაის მე? მაწონი რომ ხედავს მეწერა უნდა შევჭამ შეგახიცე. სადაა მაწონი კი არა ისინი? სადაიც სა? სადაიც და ბაღდადში დავიწვი ზღვაზე გავ. ბაღდადში ზღვას რა უნდა? შენაირი უციგნური ხალხი უფუჭებს ბაღდადს სახელს თუ არა. რა ზღვა უნდა ბაღდადში? ეე ზღვა უნდა ბაღდადში. მომისმინე, ბაღდადს თუ აქვს დამწრობის ცენტრი? ბაღდადს ჰქონდა დამწრობის ცენტრი, ეგ ნომერ პირველი იყო ამიერკავკასიაში. მაგრამ მე რაღაცა დაუდევრობის გამო დაგვეწვა ის დამწრობის ცენტრი და შეუძ აღარ გვაქვს ახლა მეტად. თავადაც საკონსერვო გვაქვს გაკეთებული. თავადაც მუშაობდი? კი, მუშაობდი ბაღდათის სამტრობის ცენტრში და გამომაგდო მე მთავარმა ექიმმა, მე მოადგილე ვიყავი, პაციენტს მივაძახე, შეცაგეკი და ცესხლი ქარიანში დგოდა, აბა განადია გაგენავს და გამომაგდეს. გამოგიწებით ბატონო გუგა და ყოველთვის მინდოდა თქვენთან დამწრობის ცენტრში მოსვლა. რატო? იმიტომ რომ მე გდანში მცხოვრობ და ერთ-ერთი ადგილი იქნებოდა სადაც ცენტრში ვიქნებოდი ნამდვილ. არა, ვერ მოვაკერტე ახლა პერიოდში. მომისმინე, აი ბატონ გუგასთან, როგორც პლასტიკურ ქირურგთან, თუ ყოფილიღარ კონსულტაციაში? ვიყავი, კი, ერთხელ მისული, მთლიანი თავის გადანერგვა მინდოდა და არ გამოვაჭრა, მოვიჭრა. ე, სპატაჟორის ბატონო გუგა, თქვენგან მოწონებული მეც კი მქონდა ის ულვაშები, მაგრამ მერე მე ვიპარსე. რატო? იყო ბრიტვის საშუალება გამომიძია და ჩამოვიპარსე. მომისმინე, მო.
მოგვიყევი რამე შენს ბავშვობაზე ჯიმი ბავშვო ო ონავარი ბავშვი ვიყავი ცეტი ორი ვერ ვისვერები და 2-3 წლის დედა რასახვა ასეთი არ ვიყავი 2-3 წლის უფრო საყვარელი ვიყავ ორი და ჯიმიზო ჯიმი კოჩი ბადელე ჯიმი კუნასო ასანთი არ მიცეთ ვარ შეიძლება შეოჯახა შერებულიო 3 წლის ბოს სიგარეტს ფაზდებდა მომეცი ასანთი გემიტაჯე კაცო ო მე როი ძახი ცესხლა თამაში არ შეიძლება ცესხლა თამაში არ შეიძლება რა ვეფხვა თამაში შეიძლება არც ის არ შეიძლება მომისვირე ხა მე აღარაფერ შეგეკითხები წესით შენი თუ და მიხვდე მე მგონი ჰა დიდესი პირომე აბა რა აცმა რომელმა პირველი ის იყო მედიკალ საქართველოში ბაბუაჩები ჩიკუ ამესაცე და სხვათა შორის ესე საუფროსო ულვაშები ქონდა მაგრამ ჩამოართვეს მერე გაფორმებული არ ქონია თურმე ისე ქონდა და ჩიკუ ის იყო მე ხო ცეცხლოვანი ვარ ბაბი ბიძიკო თათუკა მაგრამ ბაბუაჩემი უფრო ცეცხლოვანი ტემპერამენტ ესე ზარტე ჩიკუ და ვიგოურიგო ჩიკოსო ვინო ბაბუაჩებს და ერთადერთი ქალი მოიძებნა კლავდია კუპატაძე საზანოში მაგით უგო უძლებ ჩიკოს ცეცხლოვანებით და მან შეიქმნა ულამაზესი ოჯახი და ბაბუას ყველა მიდიან ახლა მე. ბატონო. ავედი ახლა მე გიო უნდა წავიდე რაღაცა პრობლემებში ვარ ამ ბოლო დროს და შარშარო მე შენ 200 ლარი მასესხა, ხო იცი? გეღვეძებით, ერთი 100 ლარი დამემატე და ზეგ მოგცემ ძამიკო. ახლა რაღაცას მატყუებ, ჯი. დევიც ვიგით? რაღაცა. წევედი ბატონო გუგა, წევედი, რა ისეთი რაღაცები ვილაპარაკი ახლა მე თქვენს დეიცით, მე მგონი საწოდავით და რაღაცა შევიდე ონავარი. რა სიტყვით ბატონო გუგა? ცეცხლი დაანთო. ცეცხლი დაანთო, კი ბატონო. ხო და სანამ დავიწვით ამ ცეცხლით, მე მადლობა მინდა გადაგიხადოთ მომზანებისთვის, ბატონო გუგა. მადლობა. ყოველთვის საინტერესოა თქვენი სტუმრობა, იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესო ამბები თხართ, წარმოდგენილი ხოლმე და მე მიხარია თქვენი მასპინძლობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და ლეგვის ნახარზე აღარ გვესაუბროს შემდეგ წელს იმედია. ჯვარი აკაურობა. ჯვარი აკაურობას და აკაურობის სტუმარი იყო ბატონი გუგა ქაშიბაძე. აპლოდისმენტები.